იცავს ინდისის პატიმრებს, საბას კვიტარიძეს, გიორგი ტერიშვილს, გელა ხასაიას უკვე და ზურაბ ჯაფარიძეს. სექტემბერში დავბრუნდი საქართველოში, იქამდე სწავლობდი და ვცხოვრობდი ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩემი დაბრუნების მიზანიც სწორედ ის იყო, რომ გამეგრძელებინა ჩემი პროფესია აქ, იმიტომ რომ ხედავდი არა მთლიანად ქვეყანას, არამედ მოქალაქეებს სჭირდებოდათ ინდივიდუალურად ერთი ადამიანის დახმარება. ძალიან ხშირად ვამბობ, რომ ზოგადად ცხოვრებაში არის რამდენიმე გადაწყვეტილების მიღების მომენტი, როდესაც ადამიანს ეს გადაწყვეტილება გაქცევს გარკვეულწილად იმ პიროვნებად, რაც ხარ. ერთ-ერთი იყო მათ შორის ესეც, ალბათ ცხოვრებაში გადამწყვეტი. ამ გადაწყვეტილებამ ალბათ ბევრი რამე შეცვალა. ჯერ ერთი ალბათ ჩემი შეხედულებებიც გარკვეულწილად. უფრო მეტად ჩახედული გავხდი კიდევ ბევრ რამეში და კიდევ უფრო მეტად სხვანაირად დავინახე სასამართლო. თუ იქამდე ჩემთვის სასამართლო შედარებით რეპუტაციულად იყო კიდევ სახეშენარჩუნებული ქონდა მათ შორის სხვა სისხლის საქმეებზე და დღეს კიდევ უფრო ნათლად დავინახე, რომ როდესაც სამართალში ერევა პოლიტიკა, ყველაზე საშინელებაა მაშინ გქონდეს დასაბუთებული არგუმენტები და არავინ არ გისმენდეს. ბევრ რამეზე დამაფიქრა, მათ შორის ჩემს გარშემომყოფ ადამიანებზეც. მოგეხსენებათ ადვოკატი ძალიან ხშირ შემთხვევაში სახელმწიფოს წარმომადგენლებთანაც. გული წყდება ბევრ ადამიანზე, რომელსაც მიიჩნევდი, რომ ვისი იმედით შეიძლება გქონოდა, რომ სახელმწიფოებრივ პოზიციას გამოავლენდა და აი შენ მაინც ამოიღებ ხმას და შენ მაინც იტყვი, რომ აი კი შეიძლება რაღაც ნაწილში დამნაშავე ვარ, მე რაღაც ნაწილს სიმართლეს არ ამბობ, მაგრამ საბოლოო ჯამში ამაში მართალი ხარ. მაგას ველოდებოდი ბევრისგან, ბევრი ჩემი ახლობლისგან, ბევრი ჩემი მეგობრისგან, მაგრამ ნუ ხო სიმართლეს არ ყავს ბევრი დამცველი. ზოგადად ვცდილობ, რომ ემოციური ნაწილი არ მქონდეს საქმეში. ჩემთვის პირადად ემოცია ხელს მიშლის რაციონალურ დაზრომებაში. და შეიძლება ამით დავაკლო რაღაც საქმეს. მაგრამ ნელ-ნელა ადამიანს უახლოვდები და მე როგორშივა მეგობრებიც ხდებით. მაგალითად მე და საბა მეგობრები ვართ. მე და გიორგი მიხვდებს, რომ ასაკი არის სხვა მართლა ძალიან ახლო ადამიანი არის ახლა ჩემთვის. მაგრამ ნუ ემოციები იყო ის, რომ ხანდახან გინდა თქვა, რომ რას აკეთებთ რა. უბრალოდ სამართალს თავი დაანებო, ადგე და ისში უთხრა ყველაფერი, რომ აი შენ ძალიან ცუდი ადამიანი ხარ. განა იმიტომ რომ რაღაც კანონი ვერ აღასრულე კარგად, ვიღაცას რაღაცა ხელბორკილი არასწორად დაადიან, ვიღაცას წყალიან, მიაწოდიან, ვიღაცას დაკავებისას შეაგინე, პოლიციელი ხარ არა. აი უბრალოდ გინდა ადგე და სამართლებრივად დაცლილი პასუხი გასცე, რომ შენ არ მოიქეცი ადამიანურად. ის რაც ადამიანად აქცევს, საკუთარი ღირსება, ხო? ღირსეულად არ მოიქეცი. მე მათ გამო ვწუხვარ, მართლა ვწუხვარ. იმიტომ რომ ზუსტად ვიცი ინანებენ, არ არსებობს ადამიანი, რომელიც სინანულს არ განიცდის. ეს ადამიანი სინანულს. მაგრამ მე გვიან იქნება, იმიტომ რომ სხვა ადამიანებს უფრო მეტს დაუშავებს და დაუშავა და ხანდახან რაღაცებს ვერ გამოსწორებს. ეხლა ტელეფონი აიღეთ და დადეთ იქ. ბატონო მოსამართლე, ბატონ დავით. ტელეფონი აიღეთ და დადეთ იქ სანამ მოგხოვეთ რომ გასცადოთ. ბატონო მოსამართლე, მე მოწმე. ერთი ხა გუგლის ჩართვა არ უშველის ბატონო ვაჟაკ. დავასრულოთ რა, მე აქ მივიღებ გადაწყვეტილებას ერთი წუთი. ბატონ დავით. არა დღეში ხა კიდე მე ვარ დღეში ერთმანეთს ერთ ტელეფონზე და კიდე მე ვარ დღეში. გამორჩეული იყო მხოლოდ იმით რომ განსაკუთრებით უსამართლო გადაწყვეტილება მიიღეს. სრული სიბნელე იყო სასამართლოს ხდომაზე. ვიღაცები ტელეფონით სარგებლობდნენ, ვიღაცებს კარნახობდნენ, რაღაცა სრული დაჭრილი სისულელე ვიდეოები იყო მოტანილი და ბოლოს ყველაზე ღირებული იკარგებოდა ქვეყნის ინტერესი რაც არის რა. ეს სახელმწიფოებრივი ინტერესის შეგრძნება უნდა გააჩნდეს სასამართლოს. სახელმწიფოებრივი ინტერესის რომ რაზიანდება თორე უკან მოვიხედავთ 10 წლის შემდეგ და ეს ადამიანები მიხვდებიან რომ ყველაფერი მათი ბრალია რაც კი ქვეყანას დაემართა. და შეიძლება ეხლა ჩვენ ადვოკატები ძალიან მძიმე დროს გავდივართ, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ გავა 10 წელი, ხვალ თუ არა 10 წლის მერე მაინც და მოხდება იმ ფაქტების გააზრება, რაც ხდებოდა ჩვენ დროს ეხლა. ამის გააზრება მოხდება და მე ზუსტად ვიცი რომ როცა ეს გააზრება მოხდება, მე არ გამტყუნდები. და ისინი გამტყუნდებიან და ეს მომშვიდებს.
ყველა არის აბსოლუტურად კეთილი ადამიანი, რომელიც არავის არაფერს დაუშავებს. და ესეთი შემთხვევა, როცა გაქვს მოსამართლეს, სამჯერ უნდა დაფიქრდეს, სანამ მიიღებ გადაწყვეტილებას და ციხეში გაუშვებ სტუდენტს, მსახიობს, ტაქსის მძღოლს, კომიკოს, ვიღაცა ექიმს, ანუ ყველა ერთდროულად საერთო პროფესიებიც კი არ ქონდა ამ ადამიანებს, ანუ სასამართლომ საზოგადოება ჩასვა ციხეში, თავისუფალი საზოგადოება ამ ადამიანების სახით. სინამდვილეში ადამიანს თუ იმედი არ აქვს ცხოვრების, იმედი თუ არ აქვს გადაწყვეტილების, ძალიან რთულია მერე ამ ადამიანთან ერთად იმუშაო, პოზიტიურად განაწყო და ასე შემდეგ. ჩვენ რა თქმა უნდა ვეუბნებოდით ყველას რა შედეგიც იქნებოდა. მაგრამ 1% თავის თავში მაინც იტოვებდა იმას, რომ ბიჭები იბრძვიან რა, ნახე. მართლამართლები ვართ რა, ანუ საბოლოო ჯამში ისინი თავის ქმედებებს სხვა თვალიდანაც უყურებდნენ. განა ის, რომ მაგალითად თვითონ ფიქრობს, რომ მართალია, არა, ნახე, რამდენი ადამიანი ფიქრობს, რომ მართალი ვარ. ნახე, თურმე ერთი არგუმენტი კი არ ყოფილა, რომ მართალი ვარ. თურმე 10 არგუმენტი ყოფილა ჩემზე, რომ მართალი ვარ. და ეს ადამიანს გვიშვებას და აძლევს იმედს. და ალბათ ეგ იყო ერთადერთი საფუძველი, რის გამოც არც 1%-ით არ დავიხევია უკან. თან უკან დახევა არ არის სწორი. შეუძლებელია დიქტატში და დიქტატურაში და დიქტატურის ნიშნებში ბრძოლის დროს სრული გამარჯვება. ეს არ არსებობს სრული გამარჯვება. მაგრამ ბოლოს მაინც უნდა ვთქვა, რომ მე მოგებულად არ მიმაჩნია ეს საქმეები. როგორ შეიძლება ეს მოგებულად მიმაჩნდეს, როცა უდანაშაულო ადამიანები არიან ციხეში. მაგრამ ჩვენ თავთან მართლები ვართ, რომ მაქსიმალური გავაკეთეთ. როცა პროტესტი მიინელდა, ეს იყო იმედგამაცრუებელი ამ ადამიანებში, იმიტომ რომ რაღაცა სურდათ, რომ როგორც თვითონ იბრძოლეს ხალხმაც, ისე ებრძოლათ გარეთ. მაგრამ პროტესტი არ განელებულა, პროტესტი არის და გარედან ძალიან იმედით არიან ეს ადამიანები, რომ ეს პროტესტი მიაღწევს შედეგს. ყოველ შემთხვევაში ისეთ შედეგს, რომ ქვეყანა გადარჩეს. ქუჩაში ხალხს არ ცემდნენ და იმათ მერე არ აჯილდოვებდნენ. თორე უცბად ეგრე არაფერი არ ხდება. მე ვერ დავიძინებ და რომ შეიცვალოს ყველაფერი, ვერ გავიგვიძებთ ნორვეგიის სასამართლოში ან შვედეთის სასამართლოში. ხალხი იგივე რჩება, ამ ხალხს ჭირდება ცვლილება. ნელ-ნელა უნდა მოხდეს ეს. ყველაფერს აქვს თავისი მორალური და სამართლებრივი საზღვარი და განსხვავებით ადრე თუ რაღაცა გვავიწყდებოდა, იმიტომ რომ ჩანაწერები არ არსებობდა და კონფიდენციალური იყო და გასაიდუმლოებული იყო, ვინაც აკეთებდა, დღეს ყველაფერი საჯაროა და ამას ისტორია შეინახავს თუ როგორ აუბედურებდნენ ადამიანებს ეს ხალხი. ხოლოდნელი და სასაცილო ის იყო, რომ პროცესები ჯექი და ჩემს დაცვის ქვეშ მყოფს გიორგი ტერიშვილს სასამართლომ ადვოკატი დაუნიშნა. საზოგადოებრივი ეს იყო ძალიან მოულოდნელი, იმიტომ რომ იქ ვარ, მეთქი აქ ვარ, ხელი დავიქნი, მეც აქ ვარ, მეთქი რა სჭირდება. აი სამართლებრივად რაც მოულოდნელი იყო, მათ შორის რამდენიმე პოლიციელის ისეთი ცოტა მოსამართლიანო ჩვენება რაღაც კუთხით. მაგრამ საბოლოო ჯამში სისტემა მაინც ბოლოს ისეთ პასუხს გაგცემენ, რომ სისტემაში პრობლემა არ შეიქმნა, იმიტომ რომ სისტემა განსაკუთრებით საპოლიციო ძალები ძალიან მორჩილნი არიან და მთელი ცხოვრება ამას აკეთებენ და როცა მთელი ცხოვრება იცი, რომ უფროს უნდა დაიმორჩილო ნებისმიერ გადაწყვეტილებაში, იმას შენ უცბად ვერ მოსთხოვ ბრჭყალებში ანარქისტობას. ყველას ვერ მოსთხოვ რა გმირობას. განაჩენის შემდეგ ძალიან იშვიათად რომ ჩავეწერო. მე ყოველთვის მივდივარ ხოლმე. არ ჩერდები. ზერთადად არ ჟურნალისტებთან. ოჯახსაც ვეტყვი რომ მე უნდა ვისაუბროთ. ამაზე იმიტომ რომ იმ წუთში აზრი არ აქვს რა სიტყვი. ეგეთებზე ფიქრობ რაღაცებზე რომ მე ხო არ დავაკერი რამე. მე ხვდები რომ არ დაგიკლია არაფერი, მაგრამ სამყაროა ესეთი. ხანდახან 100% საკეთებ, მაგრამ ვერ იგებ რა. ამას ვერ შევეჩვევი და ვერც ვერავინ ვერ შეეჩვევა, როგორ შეიძლება უსამართლობა შეეჩვევი, რო გეკითხებიან, რომ ადვოკატი ხარ და ხო შეეჩვევი ამ ყველაფერს. რა შეიძლება შეეჩვევი, როგორ შეიძლება უსამართლობა შეეჩვევი.